სამომშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Სანამ დაიწყებდეთ ტაროს გაშლას, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ შემდეგში აი ესეთი ტარო საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ტაროს გაშლას, მე გადავწყვიტე, რომ შემოგთავაზოთ აი ესეთი თამაში სტილით ტაროს გაშლა ლატარის პრინციპით. Da, ისმევა ორი შეკითხვა. Უყვარხართ თუ არ უყვარხართ? Მე ამოვიღებ თითო-თითო არკანს და დავსვავ ხან ერთ შეკითხვას, ხან ერთ შეკითხვას, ხან მეორე შეკითხვას. Ხან შევეკითხები უყვარხართ? Ან შევეკითხები არ უყვარხართ? Ვნახოთ. Უყვარხართ? Უყვარხართ? Აი ესე ვეკითხები. Ფიქრობს. Ფიქრობს თქვენზე. Ავადმყოფურად ფიქრობს. Uqarxart. Uqarxart chapikebo pironebas. Aritsis jer ver gadauqvatia. Aritsis rogor moiktses, rogor mogidget aritsis. Uqarxart. Uqarxart, როგორც ხალი მოსწონხართ. Უფრო მოსწონხართ, ვიდრე უყვარხართ. Uqarxart თუ არ უყვარხართ? Ვიცით, აქ დაფარულია ინფორმაცია. Აბა ნახოთ, უყვარხართ. Ფიქრობს. Ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. Თითქოს რაღაც დანაკარგზე ფიქრობს. Ორ შემთხვევაში ვერ გრძნობს თავს კომფორტულად ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Უყვარხართ? Რაღაცა დაინტერესება აქვს თქვენს მიმართ, დიდი დაინტერესება. Არ ვიცი ეს ხორციელი სურვილია თუ რა, ორ შემთხვევაში ეს ძალიან დემონურად არის შეპყრობილი თქვენს მიმართ, თქვენით. Და ფრთხილად იყავით. Უყვარხართ? Და დავსვათ თითოში, თითო არკანზე შეკითხვა. Უყვარხართ? Пасухи уарқупития. Ак рагаца мохта ам уртиертобаши. Ац эмоциури карқова. Стресси. Негативури информация модис. Аба уқорхарт. Конфликтис зонидан гасла. Გასულია თქვენი სიყვარულის სფეროდან. Ნახოთ, უყვარხართ? Ძალიან კონფლიქტური ურთიერთობა ჩანს. Თვითონ მშვენივრად გრძნობთ თავს, მაგრამ თქვენ ვერა. Მისი უარყოფითი აზრები თქვენთვის ძალიან მტკივნეულია. უყვარხართ? ადრე როგორი ურთიერთობა ქონდათ? Ალბათ კარგი, ხო?
o ეს კარგი ურთიერთობა შეიცვალა ახლა ამჯერად ცოტა არა სასურველი ურთიერთობით. Aba randenat perspectiva amurtiertobis shemotrialebis ares perspectiva es arar dasrulebuli urti es da es urtiertoba dasrulebuli arare uvarhart ki uvarhart რამდენჯერმე ერთი და იგივე შეკითხვა არ დასვათ ერთი და იგივე ადამიანმა. Უყვარხართ. უყვარხართ მას მოსწონს ამ ურთიერთობაში ყოფნა. Და შეიძლება ითქვას ძალიან კარგად უგებთ ერთმანეთს. Და არის განვითარებადი ურთიერთობა, რომელსაც აქვს პერსპექტივა. Uvarhart. Tkveni iseti galbatoni khart, rom nebisveri mamakases guls moigebt. Sheilba uvardet da rogorc tsulier donezi, aseve fizikur donezi. Uvarhart, ki, uvarhart. Uvarhart. Vamnahot. Ragats strapi, chkarobs ragats. Chkarobs, chkarobs ragats situatsia chkarobs, adamiani romelis dgas zurgit. Magram es imas anishnobs, ro damtavrebulia urtiertoba, ubrod am etapze ესე ამჯობინებს, ესეა ამ ეტაპზე. მისი ინტერესი თქვენს მიმართ არის. თუმცა სიყვარული იმდენად არა. ინტერესი უფროა. უყვარხართ. დიდი ალბათობით კი. მაგრამ ამ შემთხვევაშიც უფრო ალბათობით ვამბობ. პერსპექტივა არის, რომ უყვარდეთ. მაგრამ აქ უფრო მისი ინტერესებია. Am ურთიერთობიდან. Უყვარხართ. Უყვარხართ ჩემო კარგო და ვთქვი რომ ეს ურთიერთობა რაღაცნაირად ბოლომდე მიიყვანოს. Თუმცა უჭირს. Უყვარხართ. Acat ძალიან ისეთი ავხორცული დამოკიდებულება აქვს ამ პიროვნებას ძალიან ნეგატიური ანუ ნეგატიური ვისთვის ნეგატიური და ვისთვის პოზიტიური ხო გესმით მაგრამ ყოველ შემთხვევაში დემონური ამ პიროვნებას აინტერესებს ის რაც აინტერესებს თვითონ გესმით თორე თქვენაც გაინტერესებს კი არა აი თვითონ რაც აინტერესებს ეს აინტერესებს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე და ეს ინტერესი არის ძალიან დიდი მასში. Შეპყრობილია შეიძლება ითქვას მთლიანად აი ამ ინტერესით თქვენს მიმართ. Უღარხართ. კი, პასუხი არის, კი, პოზიტიური პასუხი. Da, შეიძლება იყოს ძალიან ისე უყვარხართ სტაბილურად. Გაწონასწორებული იცის, გაცნობიერებული აქვს ეს, გაცნობიერებული აქვს ეს გრძნობა თქვენს მიმართ. Და სამყაროს თანადგომაც არის ამ ურთიერთობისთვის. Უყვარხართ, აბა ნახოთ.
ოცნებობს. ოცნებობს. ოცნებაში ატარებს დროს. Ვარხართ. Დაფარულია ინფორმაცია. Უყურებთ იმდენად, რამდენადაც თქვენ ამას იმსახურებთ, აბა ნახოთ, რა რიცი თქმა უნდა ამ კარტს. Ციტეს ადამიანი იყურება გზისკენ. Თითქოს რაღაც დისტანციური სიყვარულია ეს. Არ ხართ თქვენ ახლოს ერთმანეთთან. Გზისკენ იყურება და აი მოლოდინშია. Მოლოდინშია რომ თქვენ შეგხვდებათ. Da, o să-ți diverti ori și de toa, o parhart. Acatici care obsagața, te link argi am bavi, abă un ahot rar, se scargi am bavi, wow, o parhart și mă cargo, o parhart tali, antanat. Ho, ai este tavas rulot, ai este ritual. Pentru tămâși stilși, la daris principit, vihebdit cards, da, usabdit ert, șegit was, uarhart, da, iaset nairat, rebulobdit, can informațias. Ertat ert, șegit was, eram de nat, uarhart, ceapic rebul, birov nepas. Მადლიერება გამოხატეთ ვიდეოს დალაიქებით, მოწონებით, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ შემდგომში არ გამოგჩეთ აი ასეთი ამდაგვარი საჯარო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. Მომავალ შეხვედრამდე.